შენ ჯვარსი წერდი იმ ღამეს, მერი, მერი, იმ ღამეს მაგ თვალთა კუდომა, სანდომიან ცის ელვა და ფერი, წუხარე იყო, ვით შემოდგომა, აფეთქებული და მოცახცახე, იწვოდა ნათელ ლალთა კრებული, მაგრამ სანთლებზე უფრო ექსახე იყო იდუმალ გაფიტრებული, იწვოდა ტაძრის გუმბათი, კალთა, ვართთა დიოდა ნელი სურნელი, მაგრამ ლოდინით დაღალულ ქალთა, სხვა არის ლოცვა, განუკურნელი. მესმოდა შენი, უგონო ფიცი, მერი, ძვირფასო დღესაც არ მჯერა, ვიცი წამება, მაგრამ არ ვიცი ეს გლოვა იყო თუ ჯვარის წერა. ლოდებთან ვიღაც მწარედ გოდებდა და ბეჭდების თვლებს ქარში კარგავდა, იყო ობლობა და შეცოდება, დღესასწაულს კი ის დღე არ ჰგავდა. ტაძრიდან გასულს ნაბიჯი ჩქარი, სად მატარებდა, ხედვა მიმძიმდა, ქუჩაში მძაფრი დაქროდა ქარი და განუწყვეტლად წვიმდა და წვიმდა. ნაბადი ტანზე შემოვიხვიე, თავი მივანდე ფიქრს შეუწყვეტელს, ოჰ შენი სახლი, მე სახლთან იქვე, ღონე მიხდილი მივაწეკ კედელს. ასე მწუხარე ვიდექი დითხანს და ჩემს წინ შავი სწორი ვერხვები, აშრიალებდნენ ფოთლებს ბნელხმიანს, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები. და შრიალებდა ტოტი ვერხვისა, რაზე, ვინ იცის მერი, ბედი რომელიც მე არ მეღირსა, ქარს მიყვებოდა როგორც ნამქერი, ვთქვი, უეცარი გასხივოსნება, რად ჩაქრა ასე, ვისვე ვედრები, რად აშრიალდა ჩემი ოცნება, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები. ანცას ღიმილით რად გავცქეროდი, ან რად ვიჭერდი შუქს მოკამკამეს, ან მესაფლავეს რისთვის ვმღეროდი, ან ვინ ისმენდა ჩემს მედა ღამეს. ქარი და წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდნენ, როგორც მწყდებოდა გული, და მე ავტირდი, ვით მეფე ლირი, ლირი ყველასგან მიტოვებული.